ბატონი დებუაძე რომ სიმულირებდეს და სულ რომ იტყუებოდეს რომ ლოყა ეთკინა, რომ ხური ეთკინა, რომ თავი ეთკინა და რომ არ ვიცი რა ეთკინა კიდე რომ სიმულირებდეს ამის გამოცნობის რაიმე მეთოდი არ აქვს. არა, როგორც სამედიცინო ექსპერტი კონკრეტულად. ანუ მას შეუძლია სიმულირებდეს. ეს არის სუბიექტური განცდა. ერთნაირია. სიმულაცია თუ მართლაც ტკივა, ხო? ხო, ანუ ოღონდ ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის, თქვა. არა, თქვენ ვერ ხვდებით. ანუ შეიძლება სიმულირებდეს, კი ბატონო, დაშვება ერთი და იგივეა და შეიძლება არ სიმულირებდეს. მადლობა. ეხლა თქვენ და ამ სიცოცხლესთან დაკავშირებით ზუსტი პასუხი მაინც ვერ მივიღე. სიცოცხლეო ჩემი სფერო არ არის, მაგრამ ბატონი დებუაძე თქვენთან მოყვანილი იყო მეორე დღეს შუა დღის 2 საათზე. კი ბატონო. 3 წუთებზე. კი ბატონო. ეხლა თქვენ სამედიცინო განათლებით ექსპერტი ხართ. ანუ სადღაც თეორიის დონეზე მაინც დასაშვებად მიგაჩნიათ სიცოცხლეზე ისე ისაუბრეთ რომ ჩქონოდაო არა უწერდიო მეოდა 12 საათის მერე გაულაწუნეს წინაღამეს სახეზე 12 საათის მერე ბატონ დებუაძეს ანუ ჩვენ დაუშვათ რომ შესაძლებელია სახეზე სიცოცხლე ქონდა და თქვენ ეს არ აღნიშნეთ 12 საათის მერე შესაძლებელია ქონოდა სიცოცხლე ან სიცოცხლე მეც მაქვს ახლა ალბათ სახეზე რომ ხელი არავის არ გავუტყავს ხო არ საუბარია და ხო ანუ სიცოცხლე მე ვერ შევაფასებ ხო ეს ლოგიკურად მარტივი ის არის პასუხი სიცოცხლე რადგან არ არის ჩემი სასამართლო ექსპერტიზის ასე ვთქვათ განხილვის საგანი რადგან არ არის სიცოცხლე დაზიანების ობიექტური ნიშანი შესაბამისად არ იქნა მაგრამ ცალილობა ქონდა თუ არ ქონდა მაგაც არ მახსოვს მართალია ერთად არ გახსოვს მაგრამ იმიტომ რომ სიცოცხლე არ არის ჩემი შეფასების საგანი მაგრამ 12 საათის მერე ლოყა წითელი შეიძლებოდა ქონოდა ექსპერტთან რის გამო შემოლაწუნების ხო არ იხწერათ გარემოებები რომ შემოულაწუნოს ხო ვერ გეტყვით მე ვერ გეტყვით იმიტომ რომ მე ვერ ვაფასებ ეს იმიტომ რომ კომპეტენცია არ მაქვს ხო მარტივია ლოგიკურად 12 საათი ექნებოდა თუ არა ვერ გეტყვით ნამდვილად და პრაქტიკაში გქონია შემთხვევა მე გავაცნობის სპეციალისტი არ არის კი ბატონო არა